მოგესალმებით შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის სახელით. როგორც ჩვენ დაანონსებული გქონდა, გთავაზობთ სპეციალურად აბიტურიენტებისთვის გაცნობის პროგრამას და ჩვენ დღევანდელი პირველი სტუმარი იქნება განათლებისა და ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის დეკანი თამარ შიოშვილი. ქალბატონ თამარ, თქვენ ხელმძღვანელობთ სათავეში გახართ ისეთ ფაკულტეტს, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ ფაკულტეტებს შორის, რა თქმა უნდა, იმ ხუთ ფაკულტეტს შორის, რომელიც აქვს შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტს. ისეთი პრეისტორია რომ მოვიხილოთ, რა იყო, როდის დაარსდა, რა იყო მისია, ასე ვთქვათ, თავიდანვე და განვითარების ეტაპები როგორი იყო აი დროში ამ ფაკულტეტის. დიდი მადლობა. გახლავართ დეკანი ამ ფაკულტეტის, მას შემდეგ რაც დაარსდა ამერიკის მცოდნეობის პროგრამა. მაშინ ერქვა ამერიკანისტიკა, რაღაცნაირად მოდიფიკაცია განიცადა ამ სახელმა და ეხლა ქვია ამერიკის მცოდნეობა. ეს იყო 2002 წელს. რატომ გაიხსნა ახლა ეს პროგრამა? ჯერ მინდა გითხრათ, რომ ეს არის ერთადერთი ინგლისური ენოვანი პროგრამა საქართველოში და ერთადერთია ამ უნივერსიტეტში და პირველად გაიხსნა შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტში. რატომ შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტში? ვინაიდან ეს უნივერსიტეტი არის საერთაშორისო და სტუდენტები ყავს მრავალი ქვეყნიდან, სწავლება არის ინგლისურენოვანი, შესაბამისად ამერიკის საელჩომ ჩათვალა მნიშვნელოვნად ის ფაქტი, რომ ეს პროგრამა უნდა გახსნილიყო აი ამ უნივერსიტეტში, უფრო მიზანშეწონილი იქნებოდა. და საერთოდ პროგრამის უპირატესობა არის ის, რომ ის არის ინგლისურენოვანი და მთელი ბიბლიოთეკა ამერიკის საელჩომ გადმოგვცა ჩვენ და სტუდენტები აქტიურად იყენებენ უნიკალურია საქართველოს საგანმანათლებლო სივრცეში. თვითონ გადავიდნენ ბოლო დროს ელექტრონულ სისტემას და ჯერეთი მანამდე წლების მანძილზე, მას შემდეგ რაც გაიხსნა ეს პროგრამა, ყოველ წელს სადღაც ძალიან დიდი თანხა ვერ დაგისახელებთ ალბათ, აი თანხის წიგნებს გვიწერდნენ სპეციალურად. მათ შორის არის Library of America, ხელმძღვანელი მთელი კომპლექტი. და საბოლოოდ გადმოგვცა მთელი თავისი ბიბლიოთეკა. ეს არის უნიკალური გამოცემები, ძვირადღირებული და სტუდენტები ესეთი აღტოვანებულები არიან, რომ თვითონ მეხვეწებიან, ეს ძალიან მახარებს დღევანდელ სიტუაციაში. და აი ეს იყო ისტორია, რომ საელჩოს უნდოდა, რომ მას შემდეგ რაც ამერიკის შეერთებული შტატები გახდა ჩვენი ძირითადი სტრატეგიული პარტნიორი, თურქეთის შემდეგ მოხდა ეს გაძლიერება ჩვენი ურთიერთობის. საელჩო ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა, რომ გახსნილიყო რომელიმე უნივერსიტეტში ამერიკის მცოდნეობის პროგრამა და 5 პროფესორი ქალი მიგვავლინა შტატებში კონფერენციაზე ვაშინგტონში ჩატარდა ამერიკის კურიკულუმის დიზაინის კონფერენცია ერთკვირიანი და შემდეგ 6 შტატში გვამოგზაურეს სხვადასხვა უნივერსიტეტებში. ვნახეთ რა არის ეს ამერიკის მცოდნეობა, ვინაიდან საქართველოში არ არსებობდა და უნიკალურია დღესაც იმ მხრივ, რომ ეს არის მულტიდისციპლინარული. რა არის ეს მულტიდისციპლინარული? ჩვენ ვასწავლით როგორც ჰუმანიტარულ საგნებს, ეს არის თქვათ ამერიკის ლიტერატურა, ისტორია, მე ვასწავლი კულტურას, ამერიკის ქალთა საკითხებს, მულტიკულტურულ სწავლებას, ვასწავლით მედიას, პოლიტიკას, სპეციალური კურსი ამერიკის ეკონომიკის, არის ამერიკის ბიზნესის სამართალი. ეს არის ჰუმანიტარული ფაკულტეტი, მაგრამ ამაშია უნიკალურობა ამ პროგრამის, რომ ის მოიცავს აი ყველა აი ესეთ საინტერესო საგანს, მათ შორის შევიტანეთ ახალ პროგრამაში ჰოლივუდი, ამერიკის ხელოვნება, ნატო, მოკლედ არის სრულიად მრავალფეროვანი ეს პროგრამა. და არის ამავე დროს ინტერდისციპლინარული. ეხლა რატო ვამბობ ამ ტერმინებს? ეს არის სწორედ დასავლური ტიპის სწავლების სპეციფიკა, ინტერდისციპლინარული საგნები და ამერიკის მცოდნეობა არის მულტიდისციპლინარული.
პროგრამა. ხა ინტერდისციპლინარული რა არის? მაგალითად, ვასწავლე მე ამერიკის კულტურას, ხო მარტო კულტუროლოგიით ვერ შემოვიფარგლები. ამაში შედის ამერიკის ისტორია, ანთროპოლოგია, პოლიტიკა. მომიხდა აი ამ სხვადასხვა საგნების, ასე ვთქვათ, შესწავლა. ნუ შეიძლება ისე ძალიან დეტალურად არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საკმაო ინფორმაცია ავიღე. ნუ ამას დაჭირდა ჩემი კიდე მეორე პროგრამა, ეს იყო ფულბრაიტის პროგრამა 2005 წელს. ხო, ეს არის უნიკალური პროგრამა, სრულიად ვაშინგტონის უნივერსიტეტში გახდით 6 თვით კვლევა ჩავატარე ზუსტად აი ამ ამერიკის მცოდნეობის პროგრამის ვესწრებოდი სამივე დონეზე მაგისტრატურას, ბაკალავრიატის, დოქტორანტურის ლექციებს და რაღაცა კვლევა გავაკეთე და გავხსენი მაგისტრატურა, შემდგომ დოქტორანტურა, ესე რომ ყველა საფეხური გვაქვს მთლიანად მოცული ეს ამერიკის მცოდნეობის პროგრამა ამ მხრივ აი ეტაპებით. და აქვს აი ესეთი უნიკალური, მულტიდისციპლინარული და ინტერდისციპლინარული ხასიათი და ეს განაპირობებს იმას, რომ ჩვენი კურსდამთავრებულები ადვილად აგრძელებენ სწავლას მაგისტრატურაში ან სადოქტორო პროგრამებში ევროპაში და ამერიკის შეერთებულ შტატებში. Შევიძლია მაგალითებიც მოგიყვანოთ. ამაზე ცოტა მოგვიანებით შეგვიძლია უბრალოდ ჩვენი მაყურებლისთვის ახლა აბიტურიენტები, ჩვენი ძირითადი მსმენელი ახლა არიან აბიტურიენტები და ისეთი ნაცერი რომ იყოს ამერიკის მცოდნეობის პროგრამას თავაზობ და ინგლისური ფაკულტეტზე არის ორი ბაკალავრის პროგრამა, ერთი არის ამერიკის მცოდნეობის და მეორე ინგლისური ფილოლოგიის. მე იმიტომ დავიწყე ამერიკის მცოდნეობით, რომ ეს ფაკულტეტი საერთოდ დაარსდა მათ შემდეგ, რაც შევქმნით ეს ამერიკის მცოდნეობის პროგრამა და ესეთი ისტორია მოგახსენეთ. ხოლო ერთი 4 წლის წინ, 5 წლის წინ უკვე შემოემატა ჩვენ ფაკულტეტს ინგლისური ფილოლოგიის. ესეც არის ინგლისურენოვანი პროგრამა. ხო, ამიტომ მე მგონი ქალაქში არ უნდა იყოს ინგლისურენოვანიც კიდე პროგრამა სხვა უნივერსიტეტში და ესეც რა თქმა უნდა დიდი პლუსია ჩვენი სტუდენტებისთვის, ვინაიდან ენას ფლობენ ზედმიწევნით კარგად, ამდენ საკანსლოს სწავლობენ ინგლისურ ენაზე, რა თქმა უნდა მათი დონე ინგლისურის საოცრად მაღალია, ეს არის ჩვეულებრივი ინგლისური და დასაქმებაში ეს რა თქმა უნდა ხელს უწყობს მათ. ჩემი შემდეგი კითხვა შეეხება აკადემიურ პერსონალს. დიახ. არაერთი ლექტორი წლების მანძილზე გრძელდება ეს პრაქტიკა, არაერთი მოწვეული ლექტორი მაღალი რანგის პროფესორ მასწავლებლები სტუმრობენ ჩვენს უნივერსიტეტს. აი ცლად ამის შესახებ არაერთის პროფესორებზეა საუბარი, პროფესურაზეა საუბარი, რა პრინციპით ხდება მათი ჩამოსვლა, რა ვისი რეკომენდაციით, როგორ ხვდებიან ისინი ჩვენთან. ამაზე დეტალურად საინტერესო იქნება. მოგახსენებთ თავიდან როგორ ახლა მე თან კოორდინატორი გახლავართ ამერიკის მცოდნეობის სამივე პროგრამის სამი საფეხურის პროგრამის და აი ჩემ პრინციპს გეტყვით ახლა თავიდან ჩემ პრინციპი იყო ისეთი პროფესორი როდესაც მოდის ამ პროგრამაზე თქვათ უნდა ქონდეს დოქტორის ხარისხი ეს ერთი მოთხოვნა მეორე უნდა იყოს ნამყოფი ამერიკის შეერთებულ შტატებში რომელიმე პროგრამით და იცნობდეს ამ ქვეყანას ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ნუ კიდევ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ პიროვნულ თვისებებს უნდა იყოს ძალიან ესეთი დადებითი პიროვნული თვისებების მქონე ადამიანი რომელსაც სტუდენტებს აქვს ძალიან ესეთი კარგი მეგობრული ურთიერთობა ამას ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ და რა თქმა უნდა იყოს პროფესიონალი თავისი საქმის, იმიტომ ეს პროგრამა ცოტა სპეციფიურია, ამიტომ არც ისე ბევრია ამერიკანისტი საქართველოში მაგალითად და ვინც არის, ყველას აქვს რაღაც პროგრამა გავლილი ამერიკაში, საერთოსთან კონტაქტშია და პროფესიონალია ნამდვილად ამ საქმის. ამიტომ აი ესეთი მოთხოვნები მაქვს ასეთი გვყავს როგორც ქართველები, ასე უცხოელი პროფესორები. ყოლია ევროპიდან
არიან პროფესორები, მაგრამ ძირითადად აი ამ ჩემ პროგრამაზე ამერიკელები ჩამოყავს ამერიკის საელჩოს, ეს არიან ფულბრაიტის პროფესორები, ან და მაღალი დონის პროფესორები მაღალი რანგის უნივერსიტეტებიდან. მაგალითად არის ელიზაბეთ ბროკინგი, ქალბატონი, რომელიც მუშაობდა ამერიკის საელჩოში თბილისში, იყო პოლიტიკის განყოფილების უფროსი და მას იმდენად ამავე დროს დოქტორი, თქვათ აი ორ სფეროში ძალიან კვალიფიციური უნიკალური ადამიანი, ლიტერატურა და ამერიკის პოლიტიკა. და როდესაც წავიდა საელჩოდან, იმდენად შეუყვარდა საქართველო, რომ რაღაც გზებს ეძებდა, რომ დაბრუნებულიყო და საელჩომ გაუწია მას რეკომენდაცია. და ჩვენ მივეცით მაგალითად სადოქტორო პროგრამაზე, ესეთი ორი საგანი იყო, მე-20 საუკუნის ამერიკის ლიტერატურა და მე-20 საუკუნის პოლიტიკის ისტორია. და აღფრთოვანებულები არიან სტუდენტები, მოვიწვიეთ მეორე წელსაც, აი ამ მოწვევას სისტემატური ხასიათი მიეცა. აგრეთვე ორი სოლტესი, ეს არის ჯორჯტაუნის უნივერსიტეტის უნიკალური პროფესორი, რომელიც არ ვიცი რამდენ სფეროში მოვაწეობს უკვე, ძირითადად ჰუმანიტარია და ჩვენ მოვიწვიეთ ის ამერიკული ნოველის სასწავლებლად კომბინირებულ ლექციის კურსში. ეხლა ზოგჯერ ეს პროფესორებს იმდენი დრო არ აქვთ, რომ თქვათ მთელი სემესტრი. ზოგჯერ ჩამოდის ფულბრაიტის პროფესორი. მაგალითად ეხლა ყავს English fellow, ესეთი ერთწლიანი პერიოდი აქვს მას აქ ყოფნის, საელჩომ მოიპატიჟა და გაიზარდა უგრძელებს ერთი წლით მუშაობის პერიოდს ჩვენს ფაკულტეტზე. აი ეს პროფესორები არიან ძალიან დადებითი შეფასებით ჩვენი პროგრამის მიმართ. მე მომისმენია პირადად სტუდენტების შეფასება, რომ მათთვის, მათი პროფესიული დონის ასამაღლება და დაუფლებისთვის რამდენად მნიშვნელოვანია ისეთი ლექტორი ასწავლიდეს, რომელიც აი პირდაპირ იხარშება ამ სფეროში და პროფესიას არადროულ ინგლისურად ეუფლება, თქვენ ახსენეთ ქალბატონი ელიზაბეტი, ისეთი წარსული აქვს და ისეთი კარიერა აქვს, რომ ეს მთლიანად ფლობს პრაქტიკულ მხარესაც და ვფიქრობ, რომ ეს მხარე არის ერთ-ერთი ძლიერი და ძირითადად უნიკალური პლატფორმა, რაც ეძმევათ ჩვენი ფაკულტეტის სტუდენტებს. და გარდა ამისა, საელჩო იწვევს ასე public speaker. აი მაგაზე, აი NASA-ს წარმომადგენელი ყავდა ჩვენ, FBI-ის აი ამ NASA-ს წარმომადგენელი იყო ქალია, ჩვეულებრივი უნიკალური შესაძლებლობების და იცით აი მთელი უნივერსიტეტის სტუდენტები დაინტერესდნენ, არა მარტო ჩვენი ფაკულტეტის ისეთი საინტერესო ქალი იყო. არის სპეციალურად მოიპატიჟა საელჩომ, რომ ჩვენს უნივერსიტეტში ჩაეტარებინა ესეთი ლექცია, დისკუსია. იყო აგრეთვე FBI-ის წარმომადგენელი, იურიდიული განყოფილების უფროსის მოადგილე ქალი, რომელსაც აქვს რაღაც საოცარი გამოცდილება და იმდენად მოიხიბლა სტუდენტები, რომ ამერიკის სოციალური სტუდენტებმა დაჟინებით მოითხოვეს მეორედ მოპატიჟება მისი და საელჩომ რა თქმა უნდა სიამოვნებით მოგვიწვია და ეს გრძელდება წლების მანძილზე. ჩვენ არსებობთ უკვე 12 წელია და ახლობით ერთი 600-700 სტუდენტი ყავს გამოშვებული და ყოველ წელს საელჩო რა თქმა უნდა ჩვენ არავით არ თანხას არ ვხდით ახლობის საელჩოს ხარჯი ხდება მათი მოწვევა. წელს საპრეზიდენტო არჩევნების წელი იყო და განსაკუთრებით ბევრი სტუმარი ყავდა. ჩვენ ყავდა კონგრესის წარმომადგენელი, ჩვენ ყავდა ორი მწერალი, რომელიც ძალიან გამორჩეულია, მუშაობს კონგრესში და ამ წერილობასაც
მისდევს თქვა ცნობილი წერლები და სტუდენტთა საერთაშორისო ასპარეზი ძალიან მაღალი. ძალიან მაღალი. საუკეთესო ექსპერტთა შორის 10-ში. 10-ში არის Jan Tol, ესეთი, რომელიც არის იცით აი ესეთი დეპარტამენტი არსებობს კონგრესში რესპუბლიკელებს და დემოკრატებს შორის რაიმე მწვავე საკითხის ირგული დიდი დისკუსიები ძალიან რო არ გაგრძელდეს დიდხანს, ხო, ასე თქვა მედიატორის აი ამ დეპარტამენტის უფროსი და ეს ითვლება მსოფლიოში 10-შია შესული მისი ექსპერტიზა პოლიტოლოგის რანგში. ჩვენ ახსენეთ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო საქართველოში, რომელიც თავიდანვე არის აქტიურად ჩართული ამ პროგრამაში და მეგობრობს და ხელს უწყობს. მე მახსოვს თქვენ სულ ცოტა ხნის წინ ვიყავით საელჩოში და უშუალოდ განიხილეთ ის სიახლეები და განახლებები, რასაც მაგალითად წელს გეგმავთ. ზოგადად ქვეყნის მასშტაბით რო ავიღოთ ეს კონკრეტულად საგანმანათლებლო და ეს ზოგადად ამერიკა როგორც საქართველოს სტრატეგიული პარტნიორი და ესეთი აქტორი, საერთაშორისო აქტორი. აი ამ კუთხით რამდენად მნიშვნელოვანი არის ჩვენ უნივერსიტეტის და ქვეყნის თვის ასეთი ფაკულტეტის, ასეთი პროფესიონალების ჩამოყალიბებისთვის, მერე დასაქმების, აი ეს როგორ შეაფასებთ თვითონ ასე ვთქვათ ზოგადად მნიშვნელოვანი. აი ძალიან დიდია, აი ამ თითქოს და პატარა პროგრამას რომ გადავხედოთ, ვთქვათ, ნუ რა მოხდა, გაიხსნა უნივერსიტეტი, მაგრამ ეს ცილდება ამ უნივერსიტეტის ფარგლებს. იმ მხრივ რომ ამერიკის საელჩო 2002 წლიდან დიდი ძალისხმევა იყო ამ პროგრამის გახსნის ბატონი მაილსის ელჩი გახდათ მხრიდან და პირდაპირ აღთხოვანებული იყო და აი ეს ელჩი და ის მეუღლესთან ერთად მოდიოდა სემესტრში 3-ჯერ ვთქვათ ღონისძიებებზე. ჩვენ სპექტაკლებს ვდგავდით. მისი მეუღლე 50-იან წლებში არჩევნებში მონაწილეობდა და ლექციებს კითხულობდა. იყო ბატონი ტეფტი, ჩვენი დიდი მეგობარი, ყველა ელჩი, ყველა ეს 5 ელჩი ამ დროიდან მოყოლებული თანამშრომლობს ძალიან ახლო კონტაქტები გვაქვს, ასე ვთქვათ, იმ მხრივ რომ ჩვენ კონფერენციას ხოლმე ესწრებიან, ეს არის ამერიკის ცოდნების ყოველწლიური საერთაშორისო კონფერენცია, რომელსაც ხსნის საზოგადოდ ამერიკის ელჩი ყოველთვის. და მეუბნებიან ხოლმე ელჩი იცვლება 4 წელიწადში ერთხელ იცით თქვენ. მაგრამ იცით რა, მეუბნებიან ქალბატონო თამარ, თქვენ ნუღელა, ჩვენ ჩავალთ სახელმწიფო დეპარტამენტში, ჩვენ აუცილებლად უნდა დავწეროთ ანგარიში და იმ ანგარიში ეს თქვენი პროგრამა დაიკავებს ძალიან მნიშვნელოვან როლს. იმიტომ რომ ამერიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ საქართველოში არსებობს ინგლისურენოვანი ამერიკის ცოდნეობის პროგრამა, რომელიც ზრდის ამერიკის ცოდნეებს, ანუ ექსპერტებს, ვინაიდან ამერიკისაგან სწავლობენ, ქვეყანაზე აქვს ამათ ცოდნა მიღებული და დიპლომშიც ეწერება ამერიკის ექსპერტი. ამიტომ ამერიკის მხარისთვისაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ პროგრამის არსებობას საქართველოში და ვინაიდან ეს არის უნიკალური ინგლისურენოვანი პირველად დაარსებული ამ უნივერსიტეტში, ამიტომაც ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ. იმიტომ რომ ხდება ამ ქვეყნის გაცნობა საქართველოს ახალგაზრდობისთვის, ამას მათთვის დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორც ჩვენთვის. ვინაიდან ჩვენი დიდი მეგობარი, პარტნიორი არის ამ წლების მანძილზე ამერიკის შეერთებული შტატები, გინდ მატერიალურად, მორალურად, ყველანაირად, რაღაცნაირად ჩვენ ყოველთვის ვიხედებით ამერიკის შეერთებული შტატებისკენ. ამიტომ, იცით რა, ის საკვირველია, მაგრამ ეს ელჩები, ეს მაღალი დონის დიპლომატები ისე ხშირად მოდიან, ისე ურთიერთობენ, რომ აი რაღაცა თვითონ მეუბნებიან, ჩვენს მეზობლად ხართ და მეზობლად გთვლითო. ამას წინ პროგრამა განახლებული განიხილეთ ელჩის მოადგილეს და ნიკოლას ბერლინელთან ერთად ამერიკის შეერთებული შტატებში.
ის საელჩოში, სადაც წაიყვანო პირველ კურსელები, რომლებმაც ძალიან თხოვეს და ჩვენ ეს ექსკურსიები გვაქვს სემესტრში ერთხელ ყველა კურსი მიყვავს და ხდება გაცნობა საელჩოს და მათი თანამშრომლების და აი წარმოიდგინეთ ელჩის მოადგილე თვითონ ჩასვდა ამ პროგრამას, განათლების პროგრამას, ჩვენ დავამატებთ ბევრი ახალი საგანი და ძალიან კმაყოფილი დარჩა თავისი მოსაზრებები გაგვიზიარა და ამავდროულად 3 საათის განმავლობაში სტუდენტებთან მქონდა ეს დისკუსია. თავისი გამოცდილების შესახებ მოვა, როგორც დიპლომატიის ბევრ ქვეყანაში კი და სტუდენტები ძალიან დაინტერესდნენ და დაგვირდა, რომ კიდე ერთხელ მოვა ამ სემესტრში და კონფერენციაზე თავისთავად იყო მოსული შემოდგომას. ესე რომ ეს ძალიან ისეთი ახლო ურთიერთობაა. ჩამოყავთ არაჩვეულებრივი ექსპერტები, მაგალითად სიუზან შილინგლო, ეს არის სტეინბეკის ცენტრის დირექტორი კალიფორნიაში. გახსოვთ, ხო? არაჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც აგრძელებს თანამშრომლობას იმ მხრივ, რომ ჩვენ გვაქვს ჟურნალი სამეცნიერო, ორ ჟურნალს გამოცემთ, ერთი კონფერენციის, სადაც სტუდენტებს შეუძლიათ მონაწილეობა მიიღონ და უკვე გამოქვეყნებული სტატია და ეს მათ ძალიან უხარიათ. მეორე კურსიდან უკვე კარგ სტუდენტებს ვაძლევთ ნებას. და მეორე სამეცნიერო ჟურნალი პროფესორებისთვის და აი ამ ჟურნალშიც ამერიკელები იღებენ მონაწილეობას იმ მხრივ, რომ სტატიებს გვიგზავნიან. და ეს სიუზან შილინგლო იმდენად დაინტერესდა ჩვენი პროგრამით, რომ დამპირდა და უკვე გამოგზავნა ერთი სტატია ჟურნალისტვის და ამას ეკნება სისტემატური ხასიათი. აგრეთვე იყო პროფესორი ბრიუსი სექტემბერში ჩამოსული, ის უკვე გახდათ ჩვენი დოქტორანტის თეა ჩუმბურიძის ოპონენტი, ჩვენ ასეთი პრაქტიკაც დავინერგეთ უკვე, რომ ერთ-ერთი ოპონენტი იქნება ამერიკელი. უცხოელი ამ ჩვენი პროგრამისთვის კერძოდ ამერიკელი და ესეც აპირებს სისტემატურად გამოგზავნოს თავისი სტატიებიც და ეს ყოველთვის არ ხდება ახლა ესე, რომ ამ რანგის მეცნიერებმა ხო ჩვენ ჟურნალში გამოაგზავნონ. ეს ჟურნალი არის ესეთი მოწმდება ამერიკაში გზავნება და იქ ხდება მისი შეფასება და ასე ვთქვათ შემოწმება და ასე რომ ძალიან მჭიდრო კონტაქტი გვაქვს და ჩვენი სტუდენტები განებებებული არიან ამ უცხოელი სტუმრებით, მაღალი რანგის სტუმრებით, რაც ასევე საჭიროა იმისთვის, რომ სტუდენტი ჩამოყალიბდეს კარგ პროფესიონალად. და სწორედ შეიძლება თქვენ დასაქმებაც გაინტერესებთ. ჩემი შემდეგი კითხვა არის დასაქმებაზე. განათლება მაღალ ხარისხით განათლებას, ბუნებრივია დასაქმების თემაც მოყვება. ამ კუთხით როგორი მონაცემები გვაქვს? ხო, აი ესე იგი, აი დასავლური ტიპის განათლებას იღებენ, კი ბატონო, ეს ეხმარებათ მათ ან გადავიდნენ ამერიკულ უნივერსიტეტებში და მქონია ესეთი შემთხვევა და სვავენ იგივე წელს. არაფერი არ ეკარგებათ, უბრალოდ ითხოვენ ლექტორების სილაბუსებს. აი ესეთი 3 სტუდენტი ნიუ-ჯერსიში სწავლობს მაგალითად, მესამე კურსიდან გადავიდნენ. ან და ამთავრებენ უნივერსიტეტს და მაგისტრატურაში იღებენ დაფინანსებას. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ როდესაც შენ განაცხადს აგზავნი და წერ შენ აი ამ თემას, იმაში ჩანს უკვე შენი მომზადების დონე, ეს დასავლური ტიპის განათლება და ძალიან ბევრი სტუდენტი, რა ვიცი, 12-13 სტუდენტი ესე ჩამოვიდა უკვე, აი არის მაგისტრატურა, ერთი კოლუმბიის უნივერსიტეტში იყო არაჩვეულებრივი ჩვენი კურსდამთავრებული, თქვათ ვაშინგტონის სენტ-ლუისის უნივერსიტეტში, ევროპის უნივერსიტეტებში, ბუდაპეშტში, შოტლანდიის უნივერსიტეტში, კიდევ ბევრი შემიძლია ჩამოვთვალო. ეს სწავლის გაგრძელება და დასაქმებაც შესაბამისად რა სექტორში არიან? აი ვახსენე კოლუმბიის უნივერსიტეტში ანა მეტრეველი არაჩვეულებრივი სტუდენტი, რომელიც საგარეო საქმეთა სამინისტროში მუშაობდა პოლიტიკის განყოფილებაში და იმდენად კარგი შთაბეჭდილება დატოვა, რომ მე
დაფინანსდა კოლუმბის უნივერსიტეტში, ჩამოვიდა და ახლა საელჩო მიიღო სამუშაოდ. ამერიკის საელჩოში მუშაობს და ამერიკას კიდევ ერთხელ დახასიათებისთვის და რა თქმა უნდა არაჩვეულებრივი გოგონა. არის მეორე ნინო იაკობიშვილი, მუშაობს მილენიუმის პროექტში, ძალიან კმაყოფილი, მანაც ამერიკაში გაიარა კურსი მაგისტრატურის. ყავდა მეორე კურსელი ეკა ყოფუნია, რომელიც მეორე კურსიდან აიყვანეს აირექსის დირექტორად. ხო, გაცვით პროგრამების დირექტორი, კარგი ხელფასით და იყო მეორე კურსზე, სექტემბრიდან აიყვანეს, დიპლომსაც არ დაელოდნენ. აი ესეთი კარგი სტუდენტები აყავთ, თქვათ, სწავლის პერიოდშიც ეს არ არის. არ ელოდებიან, იცით, იმდენად დიდი აქვთ მათ ერუდიცია, რომ თქვი რომ ამდენ საგანსწავლობენ თავიანთი ტერმინებით, ხო? გარდა ამის ეს პროგრამა შეიცავს კიდე ორ მაინორს, მეორად სპეციალობას. ძირითადი სპეციალობა არის ამერიკის ექსპერტი, დიპლომში და მეორე სპეციალობა შეუძლიათ აერჩიონ ან თარგმანცოდნეობა, მოგეხსენება თარჯიმნები ძალიან მოთხოვნადია დღეს. ან და პიარის ხო სპეციალობა, ხო. აი ამ პიარითაც და ამერიკის ცოდნეობით ძალიან ბევრი საფრთხეა ბევრ კომპანიებში. აი ძალიან კარგი სტუდენტი ყავდა რედისონში ადმინისტრაციაში მიიწვიეს. ყავს და სტუდენტი თეონა შალამბერიძე, რომელიც USAID-ში მუშაობდა ძალიან დიდ. ასევე საერთაშორისო საერთაშორისო გარდა ამისა სამინისტროებში. აი მაგალითად სახელმწიფო სტრუქტურებში ანა ხარიზოვა ძალიან კარგი სტუდენტი იყო, რომელიც გაუშვით ამერიკაშიც იყო და მუშაობს ახლა ეკონომიკის სამინისტროში, ძალიან კარგი პოსტი აქვს საკმაოდ. ვინაიდან ჩვენ გვაქვს ამერიკის ეკონომიკის კურსიც ზოგადია, მაგრამ იცით რა, ყოველ შემთხვევაში 15 სტუდენტი ბანკში მუშაობს. აი გაგიკვირდებათ, ხო, ამერიკის ცოდნეობის კურსდამთავრებული ბანკში მუშაობს. ზოგადი რაღაცნაირად აქვთ ეს განათლება, რომ შეძლონ იქ მუშაობა, თან ინგლისური კარგია. მე მეორე საგანია ამერიკის ბიზნეს სამართალი. ხო, და ამიტომ აი ესეთ სტრუქტურებში საქმდებიან. მეორე სტუდენტია ომარ წერეთელი, რომელიც ფინანსთა სამინისტროშია ახლა. თითქოს ფიქრობ, რომ ჰუმანიტარული, მაგრამ ამით არის საინტერესო ეს ამერიკის ცოდნეობის პროგრამა, რომ შეგვიძლია ხო ჟურნალისტადაც იმუშაო, იმიტომ რომ ამერიკული მედია გვაქვს ძალიან საინტერესო საგანი. კითხულობს ბატონი მუზარსი ხარულიძე გამოცდილი ადამიანი, რომელიც ჯიპას დირექტორი იყო თავიდან პირველად რო გაიხსნა ამერიკელებთან ერთად. ხო, ქართველი პროფესორებიდან ვინც კი საქართველოში არის ძალიან ისეთი ცნობილი, ბატონი ვასო კაჭარავა 10 წელი კითხულობდა ამერიკის ისტორიას, მაგალითად ის წამდება ამერიკის ინსტიტუტის დირექტორი და გამოცდილი ამერიკანისტია. კი, ანუ მარტო უცხოელი პროგრამებზე არ არის აქცენტი. ანუ საქართველოში არის ბევრი გამოჩენილი მკვლევარი და პროფესორი, რომელსაც აქვს გავლილი პროგრამები ამერიკაში და დიდი წონა აქვს საქართველოში. ამიტომ ჩვენ მათაც ვიწვევთ, რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა ეს დასაქმება შიშველის მათ, იმიტომ რომ აი ეს მრავალმხრივი განათლება, ეს დასავლური და ინგლისური დონის ძალიან მაღალი ცოდნა ახლა. მე მაგალითად ჩემ საგანში გარდა იმისა, რომ ვაწვდი საერთო პროფესიული საქმის ინფორმაციას, მაქვს ესეთი მეთოდი, როდესაც სლაიდს ვაჩვენებ ტექსტილით, ხო, ვაკითხებ თითოეულ სტუდენტს, რომ გამოთქმა კონდეთ სწორი, რომ მე მათ ვეუბნები ამერიკის ცოდნეობის პროგრამის სტუდენტმა არ უნდა დაუშვას გამოთქმაში შეცდომა, უსწორებ გრამატიკას, ვაძლევ სინონიმებს, ენობრივათაც ვამუშავებ და იზრდებიან ეს არა მარტო თქვა ინფორმაციულია ეს, აი იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ აი ამ შეიძლება სხვა ფაკულტეტის სტუდენტმა რაღაც შეცდომა დაუშვას გამოთქმაში, მაგრამ ამერიკანისტებს არ ეპატიებინ, ამიტომ ვამუშავებთ ენაზე.
გვაქვს ისეთი ინტენსიური მეთოდი, ბევრი არ მოდის ძალიან ძლიერი. საინტერესო იქნება ალბათ რას ვიღებთ, ან რა კონტინენტი მოდის და მე მათზე როგორ ვუშვავთ, აი თქვენ ახსენეთ, რომ ეროვნული გამოცდებით შეიძლება არ გქონდეთ მაღალი შედეგები, თუმცა აქ ინტენსიური მუშაობის შედეგად ეს ბარიერი დიახ, აი ეს არის, ახლა ჩვენ პროგრამაზე ბევრი სტუდენტი არ სწავლობს. ასე ამერიკაში, ერთი ის ამერიკის ცოდნეობა დაარსდა ამერიკაში 80 წლის წინ, ევროპაში 60 წლის წინ. ჩვენთან კი აი დავაარსეთ ჩვენ უნივერსიტეტში 2002 წელს, პირველად საქართველოში, ხო? იცით რა, ბევრი სტუდენტი არ ირჩევს ამ პროგრამას, ну რაღაცა ეს მოდაც არის, რაღაც მატერიალური ამბავიც არის, თუ რაღაც ბიზნესი, რაღაც ამორჩევა იციან, მაგრამ რო ვიკითხე მე ამერიკელებთან, რატომ გაიხსნა ეს პროგრამა და რა მიზანი გაქვთ? ხო გაქვთ თქვენ უამრავი პროგრამა და რა აუცილებლობა იყო? მათ მითხრეს, საერთოდ ესეთი შეხედულება აქვთ ამერიკელებზე, რომ იციან კარგად ვიწრო სპეციალობა, მაგრამ საერთო განათლების მხრივ მოიკოჭრებენ. ამიტომ ჩვენ მენეჯერებს ხანდახან ეს ლაფსუსი აქვთ. მათ იციან თავიანთი ვიწრო სპეციალობა, მაგრამ საერთო განათლება არ აქვთ ისეთი დიაპაზონის, რაც საჭირო ამა თუ იმ კომპანიის ხელმძღვანელობისთვის და ხშირად წინააღმდეგობას აწყდებიან. ამიტომ გადაწყდა ამერიკის შეერთებულ შტატებში შეექმნათ ესეთი მრავალდისციპლინარული პროგრამა, რომელიც რა თქმა უნდა ადამიანის განათლების დონეს, ინტელექტს ძალიან მაღლას წერს და ის ადამიანი უკვე ისიც ძალიან ბევრ ადგილას შეიძლება დასაქმდეს თავისუფლად. გარდა იმისა, რომ მენეჯერი შეიძლება გახდეს და კარგი მენეჯერი, რომელმაც იცის მედიას, რომელმაც იცის პოლიტიკას და მოგეხსენებათ ახლა პოლიტიკა, მედია ეს აუცილებელია, ხო? გარდა იმისა, რომ იცის ლიტერატურა, იცის ისტორია, იცის კულტურა, ემიგრაცია, თქვა, იგივე ეკონომიკის კურსი აქვს მოსმენილი, ბიზნესის, ხო? ამიტომ ეს ადამიანი უფრო რაღაცნაირად მრავალმხრივად უდგება ამა თუ იმ პრობლემას, ვიდრე აი თქვა ადამიანი, რომელსაც დამთავრებული აქვს ერთი პროგრამა, თქვა კონკრეტული და რამის იქით ვერ იხედება. ეს კონკრეტ ამერიკელები პრაგმატული ხალხია და ამიტომ მოიფიქრეს ეს. იქაც ბევრი არ არის. ჯერ ერთი იმიტომ არ არის, რომ არ არის ადვილი ამ პროგრამაზე სწავლა. ეხლა დაძლიო ამდენი საგანი ინგლისურად. ჯერ ინგლისური უნდა იცოდე კარგად და მე ამდენი ტერმინები და გადახდე თქვათ ლიტერატურიდან პოლიტიკაზე, პოლიტიკა ბიზნესზე, მე ჰოლივუდზე, მე ამერიკულ ხელოვნებაზე, მაგრამ ვინც დაძლევს ამას, ეს იმას ნიშნავს, რომ ის ადამიანი ძალიან ძლიერი კადრია. ვისაუბრეთ უკვე შედეგი გვიჩვენებს ამას, შედეგი გვიჩვენებს ამას. ამიტომ ეს თქვათ არა მრავალრიცხოვანი გამოშვება, აი ყველა თითქმის 100%-ით საქმდება და ძალიან დიდ მადლობას ვიღებ დამსაქმებლისგან. ხო, ძალიან ერთი მაგალითად სოფო ხიდაშელი მუშაობს ახლა ხო სილკნეტში. ძალიან გამომადგა ამერიკის ცოდნეობა. რატომ მეთქიდა? მე ვიყავიო ბეისბოლის ჯუნიორების ხელმძღვანელი, ძალიან მოყვარს გოგონა და ბეისბოლს თამაშობს და აქ ყოფილა ეს გუნდი, მე არც ვიცოდი და ეხლა მივეცი დახასიათება, მიდის ამერიკაში პროგრამა რაღაცა, რაც აი ბეისბოლთან არის დაკავშირებული და ხო, ანუ აი ესეც კი მუშაობს, თქვა. ხო და ამ ხრივ რა ვიცი, მე ვთვლი, რომ ეხლა ვინც მოდის არა ესეთი ძლიერი ბაგაჟით, ხო, ენაში. მე გულისხმობ ეროვნული გამოცდილება, ხა ისეთიც მოდის, ესეთიც მოდის. მაგრამ ჩვენ უკვე დამუშავებული გვაქვს ეს მეთოდოლოგია. ანუ პირველ კურსზე ვაძლიერებთ ძირითადად ინგლისურ ენაში. ინგლისური ენის სხვადასხვა თქვათ, აი წერა, კითხვა, სხვა ასპექტები გვაქვს ცალ-ცალკე
გაგექციებათ. ნუ ეს სხვა ფაკულტეტებზეც არის, ვთქვათ, მაგრამ ჩვენთან უფრო მეტად მოსამზადებელი. შეგვაქვს ორი საგანი ამერიკის ცოდნების უფრო იოლი შედარებით, იმიტომ რომ პროფესიული საგნები იწყება მეორე კურსიდან. აი ხა საერთო ძალიან გვეხმარება. წელს ჩამოგვიყვანა ეს English Fellow Kevin Hirsch, რომელიც ერთი წლით ჩამოვიდა, ასწავლის ამ ზეპირმეტყველებას. გარდა ამისა, ამერიკის ცოდნების პროგრამაზე მან წაიკითხა კურსი ამერიკის პოპულარული მუსიკა. თვითონ დამთავრებული აქვს ბაკალავრი ამ განხრით. სტუდენტები არიან აღფრთოვანებული, გააკეთეს პრეზენტაციები. მე მოვაწყე ბარში მათი პრეზენტაცია. გარემოც რო ხო, მაგარბა არსებობს თბილისში. წამოვიდა ეს კევინის და იქ იყო პრეზენტაციები, ერთი გოგონა მღერის, იმანი მღერა კიდევაც, ანუ აი გარემოსაც შევიდნენ. ხო, შევიდნენ. ხო და ამ ხრივ ეს გვეხმარება, იმიტომ რომ საერთოდ გაგვიგრძელა ეს პერიოდი, ანუ კევინს ტოვებენ კიდევ სახელმწიფო დეპარტამენტიდან მოვიდა თანხმობა 1 წლით. გარდა ამისა ის ატარებს ლექციებს აკადემიურ წერაში, როგორ წერო. სწორად, ეს არის ძალიან რთული, ხო, რთული. თორჩოს ეს საგანი ჰქონდა ჩვენ ონლაინ ამერიკიდან, ვაშინგტონიდან, კითხულობდა ერთი ახალგაზრდა ლექტორი ამ აკადემიურ წერას. ძალიან რთული ეს აკადემიურ წერა, თანაც ინგლისურად, ხო, მაგრამ ჭირდებათ კურსდამთავრებულებს, ვინც ისეთ უცხოურ კომპანიაში მიდიეს, წერა ძალიან საჭიროა მათთვის. ხო, ამ ხრივ აი დასაქმების პრობლემა არ აქვს. ბავშვებს ძალიან მოწონთ აი შიოშვილთან თანამშრომლობა, ხო იცით, სტუდენტებისთვის დიდი ის არის მოვლენა, ასეთი რამის ექსპერტი რო ჩამოდის, თვითონ საერთოდ წარმომადგენელი. ამიტომ ჩვენი უნივერსიტეტით მე მიმაჩნია, რომ მნიშვნელოვანია ამ კუთხით, რომ ესეთი პროგრამა არსებობს ამ უნივერსიტეტში და უნივერსიტეტის სტატუსიც მე მგონი საკმაოდ პასუხობს ამას და მე მგონი საქართველოს სტრატეგიულ პროგრამასაც. ესეთი პატარა პროგრამა შეიძლება იქცეს დიდი სტრატეგიული მნიშვნელობის, იმიტომ რომ ამერიკელებისთვის ეს ძალიან საამაყოა. იცით, ისინი ძალიან პატრიოტი ხალხია, ბუნება აქვთ ესეთი და სადღაც პატარა საქართველოში, სადღაც დაარსდა ეს ინგლისურენოვანი პროგრამა და ესეთი სტუდენტები გამოდიან, მათთვის ძალიან საამაყო და ყოველთვის მეუბნები, თქვენი სტუდენტები გამოირჩე ინტერნატურას განიან მართლა საერთოში. აი მაგალითად ეხლა ამ სემესტრში 2 სტუდენტი აიყვანეს, მარის ლანიშვილი და ჯანბა ხუციშვილი. ერთი 20 სტუდენტი ყავს ესე ინტერნატურა გავლილი საერთოში. ხანდახან რომ მოწონთ უგზელებენ ეს სემესტრს და მე სამსახურს დავაზობენ, მაგრამ ნინო მოდებაძეს ესე 2 სემესტრი გაუგრძელეს და მე უდიდეს კომპანიაში დაასაქმეს. იცით ამერიკელი. მეუბნებიან, რომ თქვენ სტუდენტებს ლაპარაკის დროს ბარიერი არ აქვთ და ძალიან კარგი ინგლისური აქვთ. ერთხელ ჩამოვიდა ჯონ დევისი, კონექტიკუტის უნივერსიტეტის პროფესორი და დაესწრო ჩვენ ბაკალავრიატის სტუდენტების დიპლომების დაცვას და მითხა ნეტ ამერიკელი ჩვენი სტუდენტები ესე დახვეწილად ლაპარაკობდნენ ინგლისურად. ხო, ისე გაგვიხარდა ჩვენ ყველა კომისია ბიჯიკით და ეს ჩვენთვის დიდი კომპლიმენტი იყო, იმიტომ რომ აი ეს მეთოდიკა გვაქვს, რაღაცა სწრაფად ავათვისებინოთ ენა 1 წლის მანძილზე, თანაც ახლა ამერიკელიც გვეხმარება და აი მეორე კურსიდან უკვე პროფესიული საგნები შემოდის. მაგრამ აი რაღაცნაირად ისე ვახერხებთ, რომ მეოთხე კურსზე დიპლომის დაცვის დროს რომ ნახოთ აი ჩვენი სტუდენტები ძალიან სუსტიც კი ვინც ძლივს ლაპარაკობდა, ხანდახან უცხოელიც აქვს ესეთი. ხო, აი ისე იცავენ დიპლომებს, რომ ვერ წარმოედგინეთ ეს თუ ის სტუდენტი. ანუ რაღაცნაირი სწრაფი ესეთი მეთოდიკა და მე იცით გონებაც ვარჩიდება. ბევრ საგანს რო სწავლობ, რაღაცა
ეთყობა გონებრივათაც უნარები სწრაფად მიდის. ასევე მინდა ვთქვათ, რომ მნიშვნელოვანია ბაკალავრიატზე არჩევდებიან და მათთ აკადემიური სხვა საფეხური მაგისტრატურა გვაქვს, დოქტორანტურა გვაქვს და მათი ზრდა პროფესიული და კარიერული ასევე ჩვენთან შეიძლება მოხდეს და ეს არ არის გაყინვა რომელიმე საფეხური საკანონმდებლო საფეხურზე. აი რამდენად არის ესე იგი თქვენის დაკვირვებით ბაკალავრიატზე ჩაბარა და დაამთავრა, მე რამდენად მიყვებიან ხოლმე ამ აი ხა გვაქვს ჩვენ მაგალითი თეა ჯუმბურიძე და ლაშა კურტაშვილი, რომლებიც არიან უკვე ჩვენი პროფესორები. ანუ ისინი მოხდნენ ბაკალავრიატზე, დაამთავრეს ეს 4 წლიანი პროგრამა, იმავე წელს ჩაირიცხნენ მაგისტრატურაში ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო ურთიერთობების ექვიანი პროგრამას, დაამთავრეს თუ არა იმავე წელს ჩაირიცხნენ სადოქტორო ამერიკის ცოდნების სადოქტორო პროგრამას ექვია. და აი ეხლა აი თეამ დაიცვა მაგალითად ერთი-ორი კვირის წინ და უკვე ასწავლის ამერიკის ისტორიის პირველ ნაწილს და ლაშა ასწავლის ამერიკის ისტორიის მეორე ნაწილს. აქვთ არაჩვეულებრივი ინგლისური, მაღალი დონის, მეცნიერული, ზრდით კადრებს და აი ჩემთვის არის სასიხარულო, რომ აი ეს ბავშვები ჩამოყალიბდნენ ტიპიურ ამერიკანისტ კვლევარებად, ასე ვთქვათ და უკვე ლექციებიც აქვთ და აი ეს შემთხვევით კიდე არის ბევრი, რომელიც მაგისტრატურაზე რჩება, ხო, ან ჩვენთან მოდის, ან უცხოეთში მიდიან, თუ სწავლის თუ არა და საქმდებიან კომპანიებში და აი საჯარო სამსახურებშიც ბევრია სხვადასხვა. სხვადასხვა სკოლებშიც, კერძო სკოლებში, ამერიკის სკოლაში ასწავლიან ჩვენი კურსდამთავრებულები საკმაოდ წარმატებულად. ხო. ქალბატონ თამარ, ჩვენ მგონი ამოვწურებთ ძირითად მიმართულებები ფაკულტეტს გავაცადეთ. დამატებითი კითხვის შემთხვევაში შეგვიძლია მოგწეროთ. ასევე ჩვენ გვაქვს 14-ში, 2 საათზე ღია კარისწყლე და ფესტუალს ნებისმიერი მსურველი მზად ვართ და ღიავართ ამისთვის. და არსებობს ჟურნალის ონლაინ ვერსია აბიტურიენტების მგზავრობის, რომელიც გვიძებს ჩვენს ოფიციალურ გვერდზე და აქაც შეუძლიათ გაიცნო დეტალურ ინფორმაციას ფაკულტეტების შესახებ. მე მადლობას ვიხდით, რომ მადლობთ თქვენ ველით სტუდენტებს, ყველანაირ სტუდენტს ჩვენი მისიაა რომ მოვამზადოთ პროგრამებისთვის და ეს სწრაფი მეთოდები გვაქვს უკვე ჩვენ პრაქტიკაში, ამიტომ გელოდებით, მოგზანდით, ყველანაირ დახმარებას გაგიწევთ, გარდა იმისა ჩვენთან არის ატმოსფერო არაჩვეულებრივად მეგობრული, ამით გამოირჩევა კიდე ეს უნივერსიტეტი. ხოჭის ამას მე არ ვამბობ, ამას ამბობენ ჩვენი კურსდამთავრებულები და ამჟამად ყოფი სტუდენტები, რომ პროფესურა არის საოცრად ესე იგი მეგობრული და თანამშრომელი. და ყველანაირ დახმარებას უწევთ სტუდენტს იმისათვის, რომ გამოვზარდოთ ღირსეული სპეციალისტი, მოქალაქე და ასე შემდეგ. მოგზავნით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. მადლობა მაყურებელს, რომელიც ამ დროის განმავლობაში თვალყურს გადავნებდა და მომავალშიც სხვა ფაკულტეტის წარმომადგენლები შემოგვიერთდებიან და გაცნობიტი ხასიათის ჩართვა გვექნება. მადლობთ. კარგად.